올라가자 이거 마가찬 정도 미션 만 대로 많이 그렇지 პარტიას როცა ტოვებ, რაღაცა მიზეზები არსებობს, მაგრამ არ ვიცი, ოდეს მე ალბათ ვისაუბრებ დღეს მე მიზეზებზე, ნება მომიცი თუ არ ვისაუბროთ. ერთადერთი ვიცი, რომ პოლიტიკურ ცხოვრებას გავაგრძელებ და გადაწყვეტილება საოცრებად მივიღებ, მაგრამ ცოტა ხანს არა. არიან წევრები, რომლებმაც ნახეს თავმჯდომარე და დატოვეს პარტია, მაგრამ არიან წევრები, რომლებიც არ დაუკავშირებიან